აქედან მომდინარე დიდი უპირატესობა უფრო თურქ სპორტსმენს აქვს. მე ვფიქრობ, რა თქმა უნდა, არ წდება მარტო მოძრაობით, ბარიკაუბით, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. საინტერესო შეიძლებაც იძახი ალბათ ახლა. და პირველი შეტევა მოიპოვა თურქმა სპორტსმენმა. ერთი როგორც ჩანს გამოიცნა უკრაინელმა სპორტსმენმა შეტევა. და ფარვა პასუხი. მათ შორის ინდირიმიც იყო. სანდრომ როცა მოიგო თურქმენი. იმდირიმ შეხვდა. იმდირიმ შეხვდა და ნახევარ ფინალში თვალს შეხვდა. კი, მაგ სტატაზე მეოთხე ფინალში შეხვდა არგენტინას და ნახევარ ფინალში იმდირიმი დაამარცხა. ესე რომ ბოლო პერიოდში არის შეხვედრილები და ამას რამდენად აქვს აი მნიშვნელობა, რაც უფრო ხშირად ხდები, კარგად იცნობ. რა თქმა უნდა, უკვე მისი ფარიკაობა იცი, მისი ფარიკაობის სტილი იცი, ასე თუ ისე ტაქტიკაც, მოდი ესე რომ ვთქვა. და უფრო გიადულდება ფარიკაობა მასთან, აი როდესაც უცხოა სპორტსმენი და პირველად ფარიკაობ მასთან, ცოტათი უხერხულია მაინც რაღაცნაირად, რაღაც ხრევ იქიდან გამომდინარე, რომ არ იცი როგორ ფარიკაობს. აი ხშირი შეხვედრები უკვე უფრო თამამად აკეთებს მასთან, ამა თუ იმილეს. და საკავად მნიშვნელობა, თუმცა არის მაიცი უპრიზები რაღაცა. რატომ ზადოს? ყოველთვის არის ფარიკაობაში. აი მაზე ვთქვათ, მე ძალიან მნიშვნელოვანი სეზონი დაიწყო ძალიან კარგად თან ეს ამასაც აღნიშნულა, როგორც ვთქვით. სანდრო მოიგო სატელიტი, ლიკა ჯეიშმა მოიგო, იგივე სატელიტი მაიაკიჩმა ძოვან დაშნაში მოიგო და ნუ აფაც აიხლა ძალიან საინტერესო მომენტი ყავს, თუ ყურებდი თითქოს არანტო, მაგრამ შემდეგ ანტო. ეს უბრალოდ პროვოცირებაა, ეს არის უბრალოდ ფსიქოლოგიური მომენტი, იქიდან გამომდინარე, რომ ის გადაერთოს სხვა რამეზე, გადაიტანოს ყურები. სეზონზე საუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, ოლიმპიადის წინა სეზონი ყოველთვის მნიშვნელოვანია და შემდეგ შეჯიბრი გიწევთ კაიროში. კაიროში მსოფლიო თასის